შემიძლია გავაკეთოთ თქვენთვის რა ცოტა მივა დედას გებიცეო გინდა ოთხარი ანუ ბავშვები ყველაფერი გზაო და გიო ცოტა მივა მომი დედას გებიცეო არა გადმე მისხო ძალიან ბოთო აუშავე ნახა რა შემიძლია გავაკეთოთ და ისე მივიდე არ მომეწონაო მომეწონა ძალიან დიდი მადლობა ეს უფრო პროფესიონალური დონეზეა ვასწრებ სამი არ ვიდა ამასვენენ ამჟამად მე არ გადავიდი უბრალოდ მე მერიდება ასანთი ეს რა კე რა